Ben Modern Usulü'yüm. Downtown'da tamam dedi, sola dönüyor. Downtown'da dönüyor, sola devam dönüyor. Yüzde on sekiz. Kalkıyor, kalkıyor. Ya da durmaz, tabi de mi? Ukrayna თქვენ უხეშად შემოიჭერით, სხდომით დაწყების თანავე გახმის თანავე გამოხატეთ შეურაცხყოფელი სიტუაცია. ჩვენ გვაქვს ამდენი წლის მერე დამოკიდებულება იმის სასამართლოს იმით. თქვენ ჩემთან მოქალაქე მე თქვენთან დებატებში შეხვდა საავადირე. კი ბატონო, არაპირად არაპირად ადეკიდა ამის დათავა და ვსიო. არაპირად თქვენსაც მიმცან. რომ ფევანს. საკვალიფიკაცია, საკვალიფიკაცია გიგო. საკვალიფიკაცია, საკვალიფიკაცია დაგო. საქართველოსაზე მიმდინარეობს ზეწოლა, ზეწოლის კონკრეტული ფაქტი. კი ბატონო, იყვნენ არაერთი ფორმის ზეწოლის შემსწრები გახდი. კამერები, ეს არის როგორც სიტყვიერი შეურაცხყოფა, ეს არის როგორც ცილის წამება, ეს არის როგორც ცილის წამება და ყველაფერი ქვენთანავის ჩატარებისათვის ხელის შეშლა. Თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი მასალა საიმისოდ, რომ გამბადეს ჩემი კომენტარი მასთან დაკავშირებით, რომ ეს არის უკვე პირდაპირი სახის ზეწოლა. კი ბატონო, პირდაპირი შეწონა და მიბძალა. ბატონო, ხალხიდან არის პირდაპირი შეწონა. ბატონო, კაბინეტი. ხალხმა 9 წელი არაფერი არ გაგიგებდა. ძალიან კარგი კაბინეტი. ბატონო, მოდი შეწონა და გამძანდილება. ვერ გაგიგებდა 9 წელი არ გაგიგებდა არაფერი. არ გაგიგებდა. ვერ მე რა გააკეთე? მოდი მითხა. ყველაფერი მე თქვენთან დებატებში. ვერ დებატებში თუ არ იყი, დახურულია თქვენი კომენტარი. ფიგურად გაგიჟებული ვარ, თქვენ ნორმალური ოპერაცია შეგვიძლია? არ ვარ უკანონო. კანონით ხმობებით გადავყავთ. არ გვინდა ახლა კაბინეტში. შენ რო არ გინდა იმას შეჭამ? იმას გადავუკე ის აი ხო და ნახე ცოტა ხანი. ეს პირველი ყوارა და მეორე რა. ასე ხდება პორტი. რამდენი შეიძლება სადაც რა საქართველოს მომიდა პორტი და არჩევნები პორტი გადაბარებულა ნორმალურად. ჩვენი გავიგე შემოვიდეს. რომ
მეკითხა რომ გიჩივლებო ეს მაინტერესებს. თვითონ ის პიროვნება არა და ვიღაცა ლაპარაკობს თურმე მithქვია. ასე როგორ შეიძლება? ეს არ არის ნო ეგრე არ არის. დარეჯა. შეწოლა ყოფილა რა და რა ისაკი შეწოლაო. ახლა შეწოლა რა. შეწოლა მოთხოვნა იყო გენაცვალი. შორაცხა მოგაყენე? მე მოგაყენე შეშორაცხა. ან ვინმეს მე მივედი და გითხარი. ჰოთელები არის, ჰოთელები და შეურაცხა იყო იმას მეტი რა. არა მე დახმარებაზე არ მოსულა რაღაც. იმდენად დაწერილია შეიძლება შენთვის. მე დავიშიერე გასულიდას მაგრამ გადაგიწე. ჩემი დაშოვნა ჩემს. და იმასაც არ მაძლევ. არა ვიტა ვინჩინე თორდა მოვალდა მანეჯი და ორმე ფიზიკური გულა. რა? ბაბა ჩემი. მის მოკრევა და ზავის მოკრევა. უჩი ტელეფონია და ის მომი როგორ კანდიდატურა უნდა დააგნოს. არა კანდიდატურა არის. მე დააგნო კანდიდატურა, დადგეს კანდიდატურა განს. მინიმუმა უარ კანდიდატურაზე. აშილა ბავშვო, ეს დამთავრდება და ერთად დონცხო დაგალაში, ერთად მოიყო როგორც მიმეგობრია, ერთად რა მოკელება პოლაძის და ეხლა ვიღაცა კალბატონის არის სულკა. ცეკის აჟურს აქეთ აბრაზოვია, აქეთ მოაგინდა. თუ რამე ხო სარიშვი ლაბარებო შენ გარბატონო და ჩემი ხელა დაკლები არ ხალაზა ყველა მისი ძოთა მე მაგარაკები და ხალხა ამოსულ დაგვანდეს ოდა რო საუბრობ და ამიტომ გადავწყვეტე ჩვენ და ნაგინა მე მოვედი დაწყვეტი თემა იყო თორე მოგელი მარის მე რო გასულა იცის რაიც ძიო ხალის მე გეუნა მე და აგნეს მე ასე უჯერ გასვის დადგენ მე ასე უჯერ რა ერთი ხმა მაგ ჩემი ხმა და დადგება უცხარი თქო თქვენგან მე რიცხვი დადურა კიდე მიდადგება ხმას იმას უჭერ დღეს ხალაკია ჩვენი ხალაკი ეს